მოგესალმებით, ჩემო კარგება, მოგესალმებით, ჩემო ერთგულება, მომედია ყველანი კარგად ხართ. მოვედით თქვენთან მორიგი საჯარო ექსპრეს გაშლით და ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა იქნება მისი სურვილი და შესაძლებლობები, ანუ როგორი არის მისი სურვილები და რამდენად შეესაბამება სურვილები მის შესაძლებლობებს. გაშლაში გვექნება 4 ვარიანტი. პირველი ბროლის გული, მეორე ამეთისტოს გული, მესამე ციტრინის გული და მეოთხე სოდოლიტის გული. შესაბამისად ვირჩევთ ერთ-ერთ ვარიანტს, ვისაც აქვს ამის ფუფუნება, რომ რამდენიმე პიროვნება ჩაიფიქროს, შეგიძლიათ ჩაიფიქროთ, რა თქმა უნდა, რამდენიმე პიროვნება. თუმცა ეს ოჯახის წევრზე, ნათესავზე, მეგობარზე, მეზობელზე, ყველაზე შეგიძლიათ ჩაიფიქროთ სიტუაციის მიხედვით, ხომ? რამდენად შეეფერება და შეესაბამება პიროვნების სურვილები და შესაძლებლობები ერთმანეთზე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაზე მეტად ყველას აინტერესებს თავის პარტნიორზე. აქვე შეგახსენებთ, ვისაც სურს პირადი კონსულტაცია, უნდა მომწეროთ, არ მირეკავთ, უნდა მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 5111318 18 18, ან ტარო სამყაროს Facebook გვერდზე, Messenger-ში. ვინც YouTube-ით უყურებს აღნიშნულ გაშლას, ვიდეოს სახელწოდების ქვეშ დევს აღწერილობა და იქ დევს აღწერილობაში ჩემი მობილურის ნომერიც, რომელზეც მწერთ და არ მირეკავთ, და ასევე დევს ლინკი, რომელსაც დააწკაპნებ და გადმოხვალ ტარო სამყაროს Facebook გვერდზე. მაშა ასე დავიწყოთ და ვნახოთ, რამდენად შეეფერება და შეესაბამება მისი სურვილები, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ ეს პიროვნება, მისი სურვილები და შესაძლებლობები ერთმანეთს. პირველი ვარიანტი, ვინც ბროლის გული აერჩია, ნახოთ პიროვნების, რა არის მისი სურვილი, აი ეხლა ამ წუთის მონაცემებით, ამ მდგომარეობით რა არის მისი სურვილი. დავდოთ, ისე გავაკეთოთ. Да, сейчас отлегло, бэби. Маша, сэм, первый вариант. Рарис, миссис Сурули. სურვილი, აქ მართლაც ადამიანი არჩევანს აკეთებს, მართლაც რაღაცა სურვილების ასრულების მომენტი არის, რაღაცა გადაწყვეტილების მიღების მომენტიც აქვს, რა თქმა უნდა, ერთგვარი სიმძიმეც არის მასთან და ცდილობს აი ისეთ რა გააკეთოს, აი წონასწორობა დაიცვას მისი ყველაზე დიდი სურვილი ახლა და მონდომება არის იმაში, რომ სიტუაციაში, რომელშიც თვითონ არის ახლა აღმოჩენილი, ერთგვარი სიმშვიდე მოიპოვოს, ანუ დააბალანსოს თავის გარშემო ის ქაოსი, რაც არის. ნახოთ, რამდენად შეძლებს ამას, ხომ? ის რამდენად შეესაბამება მისი სურვილი და შესაძლებლობები ერთმანეთს, იმიტომ რომ ერთის მხრივ, აგერ ქაოტურ მდგომარეობაში ადამიანი ცდილობს ეს ყველაფერი დააბალანსოს, სიმშვიდე მოიპოვოს, ხომ? და რას გვეუნდება მისი შესაძლებლობები? შესაძლებლობები, ესე იგი, დავიწყოთ საიდან, ხომ? აქ მთავარი არის დაფიქრება მისი მხრიდან და ადამიანმა არ უნდა იჩქაროს. პრობლემა იმაში არის, რომ მას უჭირს, როგორ ვთქვა, ეს როგორ ვთქვა, ისე რომ შეურაცხყოფა არ მივაყენოთ, ხო? გონების დაძაბვა, დაფიქრება, გონივრულად ნაბიჯების გადადგმა, ხო? აქ სპონტანურად არ უნდა მოიქცეს ადამიანი, ამის ნაკლებობა აქვს. აკლია მიწიერება, რეალობის სწორი აღქმა, აი ეს მომენტი არის. რაც შეეხება მატერიალურ საკითხებს, ხო, აი ეს რაც თქვათ უნდა, რომ ბალანსში მოიყვანოს მატერიალურს, რაც ეხება, ხო, მატერიალურ საკითხებს, აქ მას ამის შესაძლებლობები ნამდვილად ექნება, ხო? თუ ეხლა ამ წუთას მას არ აქვს ეს შესაძლებლობები, რომ მატერიალური პრობლემები მოაგვაროს, იქაც დააბალანსოს და წესრიგში მოიყვანოს ყველაფერი, ამ შესაძლებლობები მას მიეცემა და რეალურად ეხლა მას ეხლაც აქვს ეს შესაძლებლობები. თუმცა გონივრული ნაბიჯების გადადგმა აქ ძალიან გვიჭირს. ძალიან ქაოტური ვარ, პრინციპში ქაოტური მდგომარეობა იმიტომაც აქვს, ხომ? და ეძებს სიმშვიდეს და ბალანს და არ გამოდის და არ გამოსდის, იმიტომ რომ რეალურად მისი სურვილი და შესაძლებლობა რაღაცნაირად უნდა მოიყვანოს თანხმედრაში ერთმანეთთან, ხო? იმიტომ რომ დაფიქრება ჭირდება, აქ რაღაც ახალი იდეების გაბწყინება კი არა და დევნა ამ იდეებზე, არამედ თითოეული იდეის გაანალიზება,
და რეალობაში მოყვანა, ხო, რაღაცნაირად მატერიალიზება, ესე ვთქვათ, თავისი ფიქრების, იმიტომ რომ რაღაცა ფაცი ფუცობს რაღაცეებს ღრუბლებში, არ გამოსდეს, მოკლედ მიზეზი ამისი შეიძლება ძალიან ბევრი იყოს, მისი დაბნეულობის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ის მაინც ვიცით რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა. კარგით, აი ესეთი ამბავი გვაქვს პირველ ვარიანტზე. ნახოთ ახლა რა ხდება მეორე ვარიანტში, ვინც აირჩია ამეთვისტოს გული. რამდენად შეესაბამება ერთმანეთს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების სურვილები და შესაძლებლობები ერთმანეთს. აბა, ნახოთ სურვილები. შესაძლებლობები. ო. ჩემკარგება, მოკლედ, მეორე ვარიანტი ვინც აირჩიეთ. ამ ადამიანის, მოდი ესე ვთქვათ, სურვილები, მოკლედ რომ ვთქვათ, ერთი არის მიმართული ოჯახისკენ, შეიძლება ოჯახში დაბრუნებისკენ, ან ოჯახის შექმნისკენ, ხომ? აი ერთგვარი ბუდე რო უნდა მოძებნოს მართლაც, თუმცა აქ ეხა ბუდე სხვანაირად გვაქვს გამოსული, მაგრამ აქ ოჯახურ ურთიერთობებზე საუბრობთ, აქ სიმშვიდეზე საუბრობთ, აქ იდილიაზე საუბრობთ, ხომ, სიმშვიდეზე, სიმყუდროვეზე საუბრობთ. თითქოს და უნდა კიდე ყველაფერს თავიდან დაწყება. აი მეორე ვარიანტებში აშკარად ადამიანს უნდა ყველაფერი დაიწყოს თავიდან და ერთგვარი სიმშვიდე, სიმყუდროვე მოიპოვოს და მზრუნველობა მოიპოვოს, აი თავის ოჯახში, ხო, იმ ადამიანებთან, იმ ადამიანთან, თუნდაც ერთ ადამიანთან, რომელიც მისთვის კომფორტის, სიმშვიდის და მზრუნველობის მომცემია. ყველაზე დიდი სურვილი მისთვის ეს არის და თითქოს აქ მთავარი ლეიტმოტივი ის გვაქვს, რომ მას სურს აი ყველაფერი, რაც იყო აქამდე, ყველაფერი დაანგრიოს და საერთოდ ახლიდან დაიწყოს ცხოვრება, ხო? აუცილებლად მიმართული არის ეს, რა თქმა უნდა, მის პირად ცხოვრებას, ეს მისი სურვილი, მის პირად კომფორტს, იმ საყვარელ ადამიანებთან ერთად, ვინც შესაძლოა ახლა მის გვერდზე რაღაცა მიზეზით არ არის, ან ვერ არის სიმშვიდეში და კომფორტში ამ ადამიანებთან, ხო? და უნდა რომ ეს ყველაფერი შეცვალოს. შესაძლებლობებს რაც შეეხება, სამწუხაროდ შესაძლებლობები ძალიან მწირი არის. აქ საჭირო არის ძალიან კარდინალური ჩარევა, საჭირო არის ძალიან კარდინალური ცვლილებები, იმიტომ რომ ეს ადამიანი ფაქტიურად აქ უენერგიოდ ყავს, ფაქტიურად აქ ძალა გამოცლილი ყავს და აქ არის აუცილებლად საჭირო სერიოზული ჩარევა, სერიოზული დახმარება, სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, კარდინალური ცვლილებების შეტანა იმისთვის, რომ აი მართლაც ყველაფერი ძველი დაანგრიოს, დაივიწყოს და თუნდაც თქვენთან ერთად დაიწყოს ახალი ცხოვრება. Ну, რა თქმა უნდა, აქ შესაძლებლობები და სურვილები ერთმანეთს ვერ ემთხვევა, იმიტომ რომ მას უბრალოდ ამისთვის ენერგია არ ყოფნის, ძალიან მწირი ენერგია აქვს და ამას, რა თქმა უნდა, თავისებურად, რა თქმა უნდა, განიცდის კიდევაც. მაგრამ, ну, რა თქმა უნდა, ეხლა რასაც გვიჩვენ, აი თითქოს აი 10%-იც არ აქვს იმ ენერგიის, რა ენერგიაც უნდა გქონდეს მას იმისთვის, რომ აი ეს თავისი სურვილი შეასრულოს, ხო? და შეესაბამებოდეს თავისი შესაძლებლობა, თავის სურვილებს. აი ესეთი ამბავი გვაქვს მეორე ვარიანტებში. ახლიდან უნდა ცხოვრების დაწყება, ძალიან ბედნიერი, მშვიდი ცხოვრების, სადაც მზრუნველობა და სითბო არის, სადაც სიმყუდროვე არის, მაგრამ სამწუხაროდ ენერგიის ენერგოტონუსი არის, ну, ნოსკოვით. მიზეზი, რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლება იყოს, მათ შორის ეგრეთ წოდებული ჯადო, ენერგეტიკული დაბინძურებები, გადაღლილობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გადავიდეთ მესამე ვარიანტზე, ვინც აირჩია ციტრინის გული და ნახოთ თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების სურვილები და შესაძლებლობები რამდენად შეესაბამება ერთმანეთს. მესამე ვარიანტი. შეხედი აქ რა ხდება შესაძლებლობები.
მაგრამ შეიცვლება. აქ შესაძლებელია რომ შეიცვალოს, რა თქმა უნდა, სურვილები, კარდინალური ცვლილებები, სურვილები, სიახლეების სურვილები, ახალი შეიძლება სამსახურის ან ახალი ცოდნის მიღების სურვილი, სერიოზული გარდამტეხი ნაბიჯების სურვილი, ვიღაცა შეიძლება წასვლა, ანუ აქ არის ძალიან დიდი ცვლილებების და დიდი ცვლილებები, სასიკეთო ცვლილებების სურვილი თავის ცხოვრებაში. რაღაცნაირად უნდა რომ გააფერადოს თავისი ცხოვრება. უნდა რომ გაამრავალფეროვნოს თავისი ცოდნა. ვიღაცა შეიძლება თქვა ემიგრაციაში უნდა თუნდაც წასვლა, ხო? და ამით შეცვალოს თავისი მატერიალური მდგომარეობა, ვიღაცას უნდა განათლება, კვალიფიკაციის ამაღლება, ხო? ანუ აქ არის უკეთესობისკენ, აი ეს ადამიანი მუშაობს თავის თავზეც, თავის გარშემო სიტუაციაზე ან მაქსიმალურად ცდილობს რომ უკეთესობისკენ შეცვალოს თავში ცხოვრება, საკუთარი თავი და აი ეს გარემოცვა რომელიც მის გარშემო არის, ანუ მას უნდა რომ ერთგვარად აი როგორ ვთქვათ, აი თავისი ხელით შემოატრიალოს ბედის ბორბალი თავის მხარეს და ასე ვთქვათ გააღიმოს ფორტუნა, ხო, ძალით. აი არ იშურებს ამისთვის არაფერს, ან მას სურს კარდინალურად შეცვალოს თავისი ცხოვრება და საკუთარი თავი და გარემოცვა. შესაძლებლობებს რაც შეეხება. შესაძლებლობებს რაც შეეხება, ცოტა დაბნეულობაში არის ეს ადამიანი მოყვანილი, ცოტა გახლართული არის რაღაცა ესეთ, შეიძლება ინტრიგნულ ძაფებშიც არის, ვიღაცა შეიძლება პადნოშკებსაც უდებს, ხო, ანუ ფეხი დაუდეს სპეციალურად რომ ცხონპირი დაინტრიოს და ძალიან უჭირს, აი საიდან დაიწყოს არ იცის. ყველაფერი უნდა რომ მოაწესრიგოს, მაგრამ საიდან დაიწყოს არ იცის. თუმცა გამოსავლის მოძებნა აქ შესაძლებელი არის და ძალიან სწრაფი შედეგი შეიძლება მიიღოს, ხო? ანუ გამოსავალი არის, მთავარია სწორი არჩევანის გაკეთება მოხდეს აქ და შემდეგ უკვე ძალიან სწრაფად შეიცვლება ყველაფერი, ხო? ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ პრინციპში 50-50-ზე მასი არის ძალიან ბევრი რაღაცა დამოკიდებული, მის ენერგეტიკაზე არის ძალიან ბევრი რაღაცა დამოკიდებული და მონდომებაზე. რამდენად პროფესიონალურად, რამდენად სწორად გააკეთებს არჩევანს, თუ საიდან უნდა დაიწყოს ეს კარდინალური ცვლილებები. ეს ცვლილებები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეხება მისი საკუთარი თავის გაუმჯობესებას, ეხება მისი ცხოვრების გაუმჯობესებას და ასევე იმ გარემოცვას. თქვენ თქო მისი გარემოცვა ხართ, რა თქმა უნდა, ის ცდილობს და მაქსიმალურს გააკეთებს იმისთვის, რომ შეცვალოს თქვენი ცხოვრება. თუ ურთიერთობა იქნება ეს თუ ასე შემდეგ, ხო? თუმცა ცოტა ახლართული არის ახლა, ხო? ანუ ძალიან და უჭირს არჩევანის გაკეთება, თითქოს საკუთარ თავს აჩქარებს კიდევაც, ხო? აჩქარა უნდა რომ ეს ყველაფერი გააკეთოს, მაგრამ ესე არ გამო. აქ არის საჭირო დაფიქრება, ძალიან სწორი არჩევანის გაკეთება, ხო? აი ამ მავთულ ხლართებიდან ამოძრომა, იმიტომ რომ ხელფეხშეკრული არის ეს ადამიანი, ბევრი ადამიანი ეღობება მას, ბევრი ფაქტორები ეწინააღმდეგება მას, ხო? თუმცა აქ გამოსავალს ეს ადამიანი მაინც მოძებნის, ხო? შეიძლება სხვა შეიძლება ვიღაცის დახმარებით იყოს, ხო? შეიძლება თქვენ დაეხმაროთ, შეიძლება საერთოდ უცხო ადამიანი დაეხმაროს, ხო? რაღაცას ან სიტუაცია გათამაშდეს ისე და უცებ განვითარდება აქ მოვლენები. შესაბამისად, მშვენიერი ასე თუ ისე კარგი თანხვედრა არის სურვილებსა და შესაძლებლობებს შორის, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში სწორი მიზანი აქვს ამ ადამიანს არჩეული, სწორი სურვილი აქვს, თუ შეგვიძლია ესე რომ ვთქვა და მე მგონი გზასაც იპოვის, ხო? აი ერთი რომ ამოიქოქება, მე უცებ და უცებ ყველაფერი კარგად წავა. და ვინც აირჩია მეოთხე ვარიანტი, სადოლიტის გული, რამდენად ემთხვევა ეს მე ჩაფიქრებული ადამიანის სურვილები და შესაძლებლობები ერთმანეთს. კარგი რა, გადავირიე, ყველავ შეხავგაც. ნეტა ამ ადამიანმა იცოდეს რა უნდა თავისთვის. ნეტა იცოდეს. არ იცის რა უნდა ამ ადამიანმა. გონში არ არის, გარტყმაში არ არის რა უნდა ამ ადამიანს თავისთვის. რა ხდება ახლა მეოთხე ვარიანტში ნახეთ. შესაძლებლობებში რატო ამოგვდის ურთიერთობები, რატო ამოგვდის სამკუთხედები, რატო ამოგვდის სიყვარულები და ასე შემდეგ, არ ვიცი, სისწრაფეს უსწრაფობა, არ ვიცი. მეოთხე ვარიანტში რეალურად ეს ადამიანი არის ძალიან დაბნეული. როგორც ჩანს, აქ ყველაზე მეტად პრობლემა
არის მის პირად ცხოვრებაში და მის ცხოვრების სრულებიც უკავშირდება თავის პირად ცხოვრებას, რომ აი ეს გაურკვევლობა, აი ეს ქაოსი, რომელიც მას პირად ცხოვრებაში აქვს, რაღაცნაირად დაალაგოს. ოღონდ პირველ რიგში ამ პიროვნებამ ეს უნდა დაალაგოს საკუთარ თავთან. იმიტომაც ვერ აკეთებს არჩევანს, იმიტომაც ვერ აკეთებს იმიტომაც ვერ აკეთებს როგორ ვთქვა, ვერ იღებს გადაწყვეტილებას, ხო, ვერ ალაგებს სიტუაციას, იმიტომ რომ არ იცის რეალურად თავად რა უნდა ამ ადამიანს. რა არის მისთვის პრიორიტეტი? რა უნდა ყველაზე ძალიან, ყველა მიცით, ხომ თითქმის ყველა. ყველა, მაგრამ თითქმის ყველა მიცეს, აი, მისი ყველაზე დიდი სურვილი რა არის? რა უნდა ყველაზე მეტად რომ გამოუვიდეს, ხო, პირველ რიგში? აზრზე არ არის ეს ადამიანი, რა უნდა? საოცრად ქაოტურ მდგომარეობაში ეს საინტერესო არის. რა არის მიზეზი მისი აი ესეთი ქაოტური მდგომარეობის? გასულია მეგობრებო, მომსახურების ზონიდან თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, მე კი ფიქრობ ეხლა აქ და ვხუმრო, მაგრამ გასულია ეს ადამიანი მომსახურების ზონიდან და დაფრინავს ასტრალში. Ну, დაფრინავს თუ გითხარი და მართლაც დაფრინავს, როგორც ხედავთ. აი ეს ოღონდ აი ეთინა ბიჯუკლი ექამდე რომ სკოლში ჩავარდეს. მისი შესაძლებლობები, რატო შესაძლებლობები? მისი შესაძლებლობები სუპირონებებსთან ტრიალებს. სუპირონებებს უკავშირდება მისი შესაძლებლობები. ეს არის სამკუთხედში ვიცხოვრებ, ოთხკუთხედში ვთქვი და ამოვაგდე კიდევაც. სამკუთხედში ვიცხოვრებ, ოთხკუთხედში ვიცხოვრებ, გულს ვიღაცას გავუტეხავ, საკუთარ თავს გავაუბედურებ, აბა ნუ მოკლედ აი ესე თამბურში ვარ. შესაბამისად რა უნდა ვთქვა და აქ არის სრული ქაოსი. აქ არის სერიოზული პრობლემა. აქ უკვე ადამიანი მე მგონი აქ იმდენად ეხავ, ვინმე რაღაცა გაუკეთეს და ამაზე უკვე აღარ არის საუბარი. აქ უკვე საუბარი არის იმაზე, რომ მართლაც გამეორდები, ალბათ მეათეჯერ ამ გაშლაში, რომ ნეტარ ჩამოყალიბდეს მისი სრული არის. პრობლემა იმაში არის, რომ მან უკვე თავისი შესაძლოა თავისი სრულები დაკარგა. შესაძლოა მიხვდი. აი მიხვდი. მას თავის სურვილები აღარ აქვს. ის ხვისი სურვილებით მოქმედებს შესაბამისად, იმიტომაც მისი შესაძლებლობებიც განპირობებული არის სულ ასე ბევრი ადამიანების სხვადასხვა პიროვნებების მიერ. მას არ აქვს თავისი სურვილები, ის მოქმედებს ხვისი სურვილებით და შესაბამისად სხვა პიროვნებები განაპირობებენ მის შესაძლებლობებს. აი მთელი პრობლემა ამაში მდგომარეობს ჩემოგარ. აი ესეთი გაშლა გამოგვივიდა. იმედია რომ მოგეწონათ. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც ხართ ჩემ არხზე, ჩემ მსმენელებს, ჩემს მაყურებლებს. განსაკუთრებული მადლობა, ძალიან დიდი პატივისცემი და მადლიერები ჩემს გამომწერებს და ასევე ჩემს მომავალ გამომწერებს, ვინც აწი გამოიწერენ ჩემ არხს. უღრმესი მადლობა ყველას, უნდა წარმატებას, სიმშვიდეს, კეთილდღეობას და ბედნიერებას გისურვებ.